თურქი მხატვრის გამოფენა ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტში ებრუს მეთოდე წყალზე დახატული ნამუშევრები დღეს ახალგაზრდა ხელოვანმა ქურთულუშ ნური უზიმ წარმოადგინა. თურქმა მხატვარმა დღეს დამთვალიერებელს მე-13 საუკუნის უჩვეულო ტექნოლოგიის საიდუმლოება გაასწრო. Უნივერსიტეტთან არსებულმა იუნუს ემრეს სახელობის თურქული კულტურის ცენტრმა ჩამოიყვანა სტუმრად თბილისში თურქი მხატვარი, რომელიც ძალიან საინტერესო ტექნიკით ასრულებს ნახატებს წყალზე სპეციალურად შემზადებული საღებავებით. Natural arts which ეს თურქული მხატვრობის ერთ-ერთი ტრადიციული მეთოდია. მრავალი წელია ებრუს მეთოდი თუ ხატავ და ძალიან დიდ სიამოვნებას მანიჭებს ეს პროცესი. ეს ძალიან პოპულარული ტექნოლოგიაა თურქეთში.